ექსკურსია ნაციონალური მოძრაობის დაფინანსებით ზემო ფონიჭალის 70-მეათე საჯარო სკოლის მასწავლებლები და ბაღის პედაგოგები ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებთან და ქვეკოორდინატორებთან ერთად ახალციხეში წაიყვანეს და ახლადგახსნილი რაბატის ციხე ანახეს. ქართული ოცნების ზემო ფონიჭალის შტაბის ხელმძღვანელი ამტკიცებს, რომ ექსკურსია მართველმა პარტიამ დააფინანსა, თუმცა ამ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფენ თავად მასწავლებლები, რომლებიც ამბობენ, რომ ამ ექსკურსიას სკოლის დირექტორი აფინანსებს. საინტერესოა ერთი დეტალი: ერთ-ერთი ქალი, რომელიც თავს ექსკურსიის ორგანიზატორად წარადგენს, თუმცა სახელსა და გვარს არ მიუთითებს, აცხადებს, რომ ექსკურსია მოსახლეობამ და სკოლის მასწავლებლებმა ერთად დაგეგმეს და თანხაც თავად გაიღეს. სკოლის დირექტორი ვინ არის? და ის კაფინასა? მე ვარ ორგანიზატორი და მე მიმყავს. რა პრობლემა რა? არ მიშოვა, არ მინდა და არ გეთქვი ვინ არ ვარ. ყველა დაიგეგმეთ ერთად და მიდივართ. და სად იქნება? პირველად არ ხდება, ყოველთვის მიდის, ყოველთვის მიყავთ, მithumetes არავითარი ერთმანეთს გადალაპარაკება მიდიოდა, რომ არაფერი ფინანსი არ გჭირდებათ, იქ გაჭმევთ, იქ მოგხედავთ, არაფერი პრობლემა არ გაქვთ. არ არიან მარტო პედაგოგები, მინდა გითხრათ, წარმომადგენლები არიან ნაციონალური მოძრაობის, კოორდინატორები, ქვეკოორდინატორები, რომლებიც აქტიურად არიან ჩაბმული საარჩევნო პროცესში.